გოგო, ტელევიზორი შუქდეს. აუ ნინო რა, რა ტვინი წაიღე მართლა რა, ავალ და იქიც გადავალ, რა გჭირს ვერ გავიგე რა. რა უნდა იკითხოს გოგო? მინდა მე ელამი სოფო მეგობრობაში 60 წლის ასაკში? ხელით ვატარო? აუ ნინო, ტვინი წაიღე რა. ტვინი წაიღო, ტვინი აშკარაა. რაზე კითხულობს იქ შეხედე და კიდე მეუბნები რომ შენ გაკლიაო. რა ხდება გოგო, რა ხდება? აი შენ მგონი ხვდები რომ არ ხარ მართალი? გოგო, შენ სულ და შენ რა ფიქრობ? თუ ხედავს ალფაზე კაცო წაიღე. რა რას ხედავს? გოგო, რა რას ხედავს? ტელევიზორის 5 ვატიანი შუქია. აუ ფეხი გაწიე და დაიღვინე რა, შენ ბევრს ნუ ლაპარაკობ ეხა, ტვინი ნუ წაიღე. შენ წაიღო გოგო ტვინი რა. აუ დამანებე ნინო თავი რა გინდა? ვერ ხარ შენ მე მგონი, არ უნდა დაგელია ამდენი ნინო. შენ არ უნდა დაგელია, მე მგონი კი რაც გალიე. რაზე კითხულობ გოგო შუქს? ამის შუქზე კითხულობ შუქს? და შენ მერე ჩემზე იტყვი რომ რატო ჭედაო ნინო, 15 წუთია მაგას გაიძახი. არ ხარ სოფიკო მართალი? არა. აბა ეს წუთი ჩააქრე ტელევიზორი. აბა ერთი წუთი ჩააქრე ტელევიზორი. არა მე მიაფარი აბა ტელევიზორს. სოფო მგონი თვალებით ანათებს და ვერ ვხედავთ. რამე მიაფარე ერთი წუთი ტელევიზორს. ნონა. ეს შეკნე იყო მომთმენი. რა მომთმენი დამიბრმავდება ბიჭო ეს მე. მირბმავება ყოველთვის კარგია. მუსიკოსობას დაიწყებს და დადგება მეტროში. მეტი საქმე არ მაქვს, მეტროში ვიარო ყოველდღე ვაკიდან. პოზიტივი. რა მინდა რუსთაველზე ვაყევ ქალს. ბოდიში ვაყევ ბუდაში რა გინდოდა? დაბადების დღე. ავტა იგივე. ლიკა. ლიკა! დაიღვიძეს ლიკა. ლიკა! ლიკა! კი, კაი დამაძინე გოგო რაღა რას ფიქრობ შენ ნორმალურია ამ შუქზე წიგნის კითხვა თუ არა? ჰა? ჰა? მაქვს? სმენა მაქვს. მუსიკალური არა. ჩავატაროთ არჩევნები. ამ შუქზე წიგნის კითხვა ნორმალურია თუ არა? აი ამ შუქზე უფრო შენ არ გეკითხები. აი ახლა ლიკა, ნორმალურია თუ არა ამ შუქზე? ნორმალურია? შენც კაი ფრონი ხარ ჩემი გოგო. კოპი? ნორმალურია ამ შუქზე წიგნის კითხვა? პას ჩემი გოგო. ჰა? მე პას ჩემი გოგო. პასი არ იცვლება, ან კი ან არა. მე სოფიკოს წინ ვერ აღვუდგები. მე? მე აღმიდგები? მე და ამიტომ პას. რა? სმენა რა აქვს? რა გინდა? იამ რა გინდა გიმღერო? იმღერე. გიმღერო კი არა, გავართე ტელევიზორი, სოფო მაინც მობილურით კითხულობს. რატო წახარ გეძინება? მოდი ავდგეთ დავლიოთ, გავალ ეხლა ლუდს ვიყიდი სადმე. ვინმეს რომ მიადგები კალამზე და არაყი მომყიდეო. ბასილა გაუშვა. ვაიმე გამიშვი მივდივარ და ისეთ მინდა გასვლა აღარ მინდა. გამოჩი როგორ გეძინება? ლიკას. ლიკას ეძინებოდა რომ დინის ხრაზე ამდგარიყო და გაქცეულიყო სახლიდან. მე ახლა ციხეში მივდივარ 8-ზე. რა გინდა გოგო ციხეში? პირველი ახი არ ნაცექი. ბასილეს კითოვებ. იმას. რა. რაღაცას რო ისაშვებოდა. როგორ ვაჩვენებ? Child lock off არ გვინდა, სლიფი რო იპოვო არ გინდა, სლიფი. 100 წუთიანი სლიფი იპოვე. როლა, შენ თავში იპოვე. არხებს აყენებ თავიდან. როლა, შენ თავში იპოვე სლიფი არა. შენ თავში მიაგე და 100 წუთიანი სლიფი. გაიმე გადავიღე. ეს არხებს აი, იქიდან იპოვოს. აუ რაღაც მცივა რა, ლოლა და რა ხარ ეგეთი?